2021 წლის 30 ივლისი. თბილისის ერთ-ერთ კლინიკაში 19 წლის COVID ინფიცირებული ორსული შეხვდათ. სუნთქვის მწვავე უკმარისობით. 1 აგვისტოს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმდება და ჩვილის გადასარჩენად სასწრაფო საკეისრო კვეთა ხდება აუცილებელი. ექიმები ასეც იქცევიან. საკეისრო კვეთიდან მეორე დღეს 19 წლის დედის მდგომარეობა კიდევ უფრო მძიმდება. Ჩვილი ბალომავეც კარგად არის და ნუ არ გვაქვს ამ შემთხვევაში რაიმე განსაკუთრებული პრობლემა ჯანმრთელობასთან, თუმცა გოგონას მდგომარეობა საკეისრო კვეთის შემდგომ უკვე ძალიან დამძიმდა საგრძნობლად და 2 აგვისტოს უკვე საჭირო გახდა მისი რეანიმაციულ განყოფილებაში გადაყვანა. ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში 25 დღიანი ბრძოლის შემდეგ ახალნამშობიარები 19 წლის დედა გარდაიცვალა. Გინეკოლოგთა ასოციაცია ბოლო პერიოდში ინფიცირებულ ორსულთა გახშირებული გარდაცვალების საკითხს გამოიკვლევს, თუმცა მანამდე საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, რომ არის შემთხვევები, როდესაც ორსულები სამედიცინო დახმარებას გვიან მიმართავენ. ქუში მაგალითად ერთ-ერთი ორსულის სამეგრელოს რეგიონიდან საავადმყოფოში გადმოყვანა იქნა საჭირო, თუმცა ამ ორსულს დარეკილი არ ჰქონდა 112-ზე, მაგრამ სამაგიეროდ პოსტი ედო Facebook-ზე და კარგი არის, რომ ჩვენი საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური აკვირდება. გართულებების თავიდან ასაცილებლად და საკუთარი თუ ბავშვის ჯანმრთელობის დასაცავად ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლები ყველა ორსულს აცრისკენ მოუწოდებენ. სერიოზულად მუშაობს მე ან გინეკოლოგთა ასოციაცია, ჩვენებით ჩართული არიან დაავადებათა კონტროლის ცენტრი, რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად ამის პრევენციის ერთი საშუალებაა მარტო ორსულები უნდა აიცრან. ქვეყანაში ვაქცინაციის პროცესის კიდევ უფრო გასაფართოებლად დღეს თბილისში კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინათაცრა ავტობუსებშიც დაიწყო. გლდანში, ვარკეთილსა და სადგურის მოედანზე განსაზღვრული მარშრუტით ივლიან ავტობუსები. აცრის მსურველები კი წინასწარი რეგისტრაციის გარეშე შეძლებენ აცრას. პირველ ეტაპზე გამოყოფილია 3 ავტობუსი და მთლიანობაში ავა 10-მდე, რომ თითეულ რაიონში ერთი ავტობუსი გადაადგილდებოდეს და იქ მცხოვრებ ადამიანებს ჰქონდეთ შესაძლებლობა თავისი რაიონიდან გასვლის გარეშე მოახერხონ აცრის გაკეთება. ავტობუსები მაქსიმალურად კომფორტული არის, კონდიცირება, სამეთვალყურეო უსაფრთხოების კამერები ყველანაირად არის კეთილმოწყობილი, ადაპტირებული არის თვითონ ავტობუსი შიგნით სამედიცინო კუთხით თვალსაზრისით ყველაფერი არის მოწყობილი და ჩემი თხოვნა და თუნდაც მოწოდება იქნებოდა ის, რომ რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა უნდა ავისროთ. ბოლო რამდენიმე დღეა კორონავირუსით გარდაცვალების ყოველდღიური მაჩვენებელი 80-ს მიუახლოვდა. ქვეყანაში პანდემიის მეოთხე ტალღა ჯერჯერობით ყველაზე მძიმეა. ანანო ღუდუშაური, ევრონიუს ჯორჯია.